შეხვედრები ეროვნული თანხმობის პროცესთან დაკავშირებით კვლავ გრძელდება. დღეს საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი ქალ პოლიტიკოსებსა და საზოგადოების წარმომადგენლებს შეხვდა. პოლიტიკოსების განცხადებით შეხვედრაზე საუბარი წარსულის შეფასებაზე იყო, თუმცა მათივე განმარტებით მხოლოდ წარსულის შეფასება პოლიტიკურ კრიზისს ვერ გადაჭრის. ზოგმა პოლიტიკოსმა კი შეხვედრა დასრულებამდე დატოვა. Сари მიმდინარე პროცესი, რომელიც ჯერ არ დასრულებულა, მე დღეს ესეთი დასკვნა გამოვიტანე და უფრო მეტიც. დღეს არ გადაწყვეტილა კონკრეტულად, ჩვენ ვეხებით მხოლოდ წარსულის საკითხებს, თუ ჩვენ უნდა შევეხოთ აწყოს და მომავლის საკითხებსაც. სახალხო დამცველის განმარტებით კი თუ პრეზიდენტის მიერ ინიცირებული დისკუსიები სამომავლოდ შეეხება ადამიანის უფლებების დაცვის და მოუკიდებელი ინსტიტუტების განვითარების საკითხს, სადაც სახალხო დამცველი ხედავს მის როლსა და მანდატს, ის დარჩება ამ პროცესში და შეიტანს საკუთარ წვლილს. იმ ჯგუფში, სადაც მე მონაწილეობდი, ყველა მონაწილემ დააფიქსირა ის, რომ მნიშვნელოვანი აქცენტები გაკეთდეს აწმყოზე და მომავალზე. რა თქმა უნდა, ეს შეუძლებელია წარსული შეფასებით, თუ წარსული მოვლენების, თუ ისტორიის მათ შორის შეფასებით, თუმცა ყველა შევთანხმდით და ჩვენი გზავნილი პრეზიდენტის მიმართ იყო ის, რომ ჩვენ აქამდე იმიტომ ივედით და იმიტომ დაიწყო ეს პროცესი, რომ დღეს ვართ ბევრი მიმართულებით ძალიან კრიტიკულ მდგომარეობაში. აბსოლუტურად ყველა, რომელიც ესწრებოდა ამ შეხვედრას, ანუ თანხმობა იყო იმაზე, რომ ამ პროცესმა გავლენა უნდა მოახდინოს მიმდინარე პრობლემებზე, ხომ? ანუ ამ პროცესმა უნდა დაეხმაროს ქვეყანას, რომ დაძლიოს კრიზისი და კონკრეტული მიმართულებებით იმუშაოს იმისთვის, რომ აი ეს პრობლემები სხვადასხვა მიმართულებებში სამართლო იქნება თუ სიღარიბე თუ განათლება და ასე შემდეგ. მოკლედ აი ამ პრობლემებზე გარკვეული, ესე იგი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებები მოვიფიქროთ. ეს იყო აბსოლუტურად ყველა სურვილი. კაპიტანი სალომე გეგმავს, რომ ეს იყოს სახალხო რაღაც მოძრაობა, სავით, რომელიც ხალხის აზრს მიიტანს პრეზიდენტამდე. თუ ეს ასე შედგა, როგორც მე აღვიქვი, იქნება კარგი ეს პროცესი და ნებისმიერი პირის გამოკლებაც იქნება უკვე არა რელევანტური და არა მისაღები საზოგადოებისთვის, თუ ეს მართლაც გახდა საზოგადოების ხმა ხელისუფლებასთან. მოგვიანებით პრეზიდენტის ადმინისტრაციამ განცხადება გავრცელა, სადაც აღნიშნულია, რომ ეს უნდა იყოს ცოცხალი, ინკლუზიური და თავისუფალი პროცესი, სადაც ტაბუდადებული თემა არ იქნება. სალომე ზურაბიშვილის თქმით, საუბრის ფორმატში უნდა გამოვლინდეს სისტემები, რომლებიც პოლარიზაციის მთავარი ღერძი და საფუძველია. ანა ალელიშვილი, ევრონიუს ჯორჯია.